საქართველოს ვარსკვლავს პირველ ლაივ შოუზე ერთი კონკურსანტი გამოეთიშა. აუტსაიდერებს შორის მოხვდნენ ნიკა კალანდაძე და მერაბ ამზოევი. აქედან ხმების ყველაზე ნაკლები რაოდენობა მერაბ ამზოევმა მიიღო და პროექტი დატოვა. ლიდერი ხმების რაოდენობის მიხედვით კი თამარ კაკალაშვილი გახდა. საქართველოს ვარსკვლავის გამოსავლენად ხმის მიცემის წესი შემდეგია. ხარ დაუჭირეთ თქვენს ფავორიტ კონკურსანტს ყოველდღე 24 საათის განმავლობაში დაურეკეთ კუთვნილ ნომერზე მაქსიმუმ 20-20ჯერ. ერთის არის ღირებულება 80 თეთრია. ასევე ხმის მისაცემად Facebook-ზე უნდა მოძებნეთ საქართველოს ვარსკვლავის ოფიციალური გვერდი, შეხვდეთ შეტყობინებაში და მონაწილეთა გრაფაში ხმამისეთ თქვენს რჩეულს. საქართველოს ვარსკვლავის გამარჯვებული საქართველოს 2020 წელს ევროვიზიის სიმღერის კონკურსზე წარადგენს.